ექიმების შეცდომის გამო ღვთისმშობლის მოსახელე გოგონა ჯოჯოხეთურად იტანჯება უკვე 15 წელია. ბავშვი 3 წლის იყო, როდესაც ოპერაცია ჩაუტარდა, რათა მშობიარობის დროს მიღებული დაზიანებები არ გართულებულიყო. ვინ წარმოიდგენდა, რომ სწორედ ეს ოპერაცია აღმოჩნდებოდა საბედისწერო. ოპერაციიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ ბავშვმა საუბარი შეწყვიტა, აღარც სიარული შეეძლო, ხელებს და ფეხებს ვეღარ ამოძრავებდა. სრულიად პარალიზებული გახდა. გოგონა ახლა 18 წლისაა. სწორედ ის ასაკი აქვს, რომელიც ყველაზე ტკბილია ადამიანისთვის, ბედნიერი დღეებით და თავგადასავლებით სავსე. სკოლის დამთავრება, სტუდენტობა, ცხოვრების მთავარი მიზნებისკენ სწრაფვა. ეს ყოველივე კი მარიამმა ისევე გამოტოვა, როგორც ბავშვობა. მას ახლა უკანასკნელი შანსი ეძლევა. თურქი ექიმები უკვე ელოდებიან. გაჭირვებულ ოჯახს კი საშუალება არ გააჩნია. მათი ერთადერთი იმედი ახლა მხოლოდ თქვენ ხართ, ღვთისნიერო ადამიანებო. მარიამის სიცოცხლე დღეს 7300 დოლარზეა დამოკიდებული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.